დასწვენი კი რა უნდა ვილოცოთ. თქვენთვის ცნობილია, რომ დღეს პარლამენტში მიმდინარეობდა კანონპროექტის განხილვა, რომელიც ჩვენი აზრით ძალიან სერიოზულ საფრთხეს უქმნის ჩვენს სარწმუნოებას, ჩვენს ეკლესიას და თითოეულ ჩვენგანს, როგორც ამ ეკლესიის წევრს. მე მინდა მიმართოთ ჩვენ საზოგადოებას, ძმებო და დებო, პატრიარქი ვერ გეტყვით პირდაპირ, რომ გამოდით ქუჩაში. როდესაც საპატრიარქო აკეთებს ასეთ განცხადებას, თქვენ უნდა მიხვდეთ, რომ საჭიროა აქტიურობა და საჭიროა მხარდაჭერა. როგორ ფიქრობთ, აი ამ კანონპროექტით რა კონკრეტული საფრთხეები შეიძლება? იცით რა არის? ჩვენ გეოპოლიტიკურად მე ვფიქრობ, რომ თქვენთვის ახალგაზრდა ჟურნალისტვის ცნობილია, როგორ სივრცეში ვცხოვრობთ და აი ამ სივრცესთვის ეს ცოტა სხვა ანალიზის გასაკეთება, ჩემზე უფრო კომპეტენტური პირები ამას გასცემენ პასუხს და მე თავისუფლება მოსილებას არ მივცემ. მე ვაფიქსირებ, რომ ნამდვილად შესაბამისობით არის ძალიან დიდი საშიშროებები იმ ხაზით. კონკრეტულად რა საშიშროებებია? იცით რა, კიდევ ამბობ, ესე იგი, როდესაც დღეს არსებულ სოციალური წყობის სახით, როდესაც უამრავ ოჯახში ასწურია და აბსოლუტურად გაჩანაგებულია ძალიან ბევრი ოჯახი, ძალიან ბევრი ქალი, ბავშვი, ხელგაშული გარეთ დადის, ხო? აი ამ დროს, აი ასეთი თემის, სათუთი თემის შემოტანა, მე ფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აი რა სიძნელებია ის, როდესაც დღეს იქ დეპუტატები აფიქსირებდნენ, სწორედ იმ სიძნელებზეა საუბარი. და ამას მე ახლა ჩემგან უბრალოდ უხერხული. როგორ შეიძლება მართლმადიდებელ ქვეყანაში ყველა რელიგიის გათანაბრება? ბუნებრივია, რომ საფრთხის ქვეშ დადგება საერთოდ მართლმადიდებლური ეკლესიის დომინირებადი როლი საქართველოში. ხოლო ეს კიდე თავის მხრივ მართლმადიდებლობა, თვითონ მართლმადიდებლური რელიგია არის ქართველი ერის ცნობიერებისთვის ფუნდამენტალური ფაქტორი, როგორც იყო ეს ისტორიულად. ეს დროშა და ეს ჰიმნი და გერბი რო შექმნეს ქრისტიანული ამ ჩვენმა სახელმწიფომ, თუ არ დაიცვეს რისთვის და იმოშებია, ჩვენს მოსატყუებლად? თქვენ პირადად რა პრობლემა შეიძლება შეგექმნათ? როგორ რა პრობლემა, კაცო? ჯერდით სულიერი პრობლემა. მე თუ არ დავიცავე მე ჩემი ქრისტიანობა და ჩემი სარწმუნოება, სულ სავირწმეთ ამითი და აბა ქრისტე რისთვის არის? ქრისტე თუ ფლიდია და მატყუ არ არის, თქვათ მაშინ რომ მატყუ არ არის და აღჭირდება ესა და ჩვენი წინაპრები თურმე სულელები ყოფილან, რომ სისხლს და თავის მარჯვენათი რომ დაიცა საქართველო და ჩვენ დღემდე მოგვიყვანა და კულტურა რაც აქვს დღეს ჩვენ, დღეს კულტურა ზუსტად ქრისტიანობის წყალობით არის ეს. და რო ჯეროთ რა ბახობთ, ესეთი ის აქვს, ასეთი ის აქვს, ასეთი ის აქვს, ხო? დაანგრე შენ ქრისტიანობა, ვერაფერს ვერ მიიღებს მაგას. არ ყოფილა ხო ასეთი კანონპროექტი ამოქმედებული და ეს ხელს არ გვიშლიდა რომ ერთად გვეცხოვრა. რატო ხდება ესეთი დაჩქარებული ტემპებით მისი მიღება? რა ეჭები გაქვთ რა, რატომ ხდება დაჩქარებული ტემპები? ჩემი ეჭვი რაც არის პირდაპირ გეტყვით, საქართველოს კათალიკოს პატრიარქმა არ მიიღო მონაწილეობა 26 მაისის სხდომაში, რომელიც მიმდინარეობდა პარლამენტის შენობაში. ეს იყო და არ მიიღო მონაწილეობა აღლუმში, რაც ყველაზე მთავარია, 26 მაისის აღლუმში. ამის გამო ეს არის საქართველოს პატრიარქის წინააღმდეგ მიმართული აქცია და სადამსჯელო ოპერაცია ეკლესიის წინააღმდეგ. აი ეს არის ეს კანონპროექტი, რაც ახლა ხდება. ეს არის პირდაპირი პასუხი პატრიარქის ნაბიჯზე, რომ ის არ მივიდა აღლუმზე 26 მაისის სისხლიანი დარბევის შემდეგ და ხელისუფლება ამით ცდილობს უპასუხოს საქართველოს კათალიკოს პატრიარქს, ჩვენს ეკლესიას.